ვიდეთ, ძალიან კარგი. გავაჭრათ. ნუ ველო ბილიკია მართალია, მაგრამ ერთი 200 გავაჭიმინოთ, აბა ამ ბილიკზე ვერ გავჭიმოთ 200? არა 200 ვერც ან ვითარეს გონი ეს მანქანა. 170-ზე სავარაუდოდ მოკვდება კმჰ-ზე. აგერ აი ჩვენი ტრაილერი, ჩვენი Bentley ცენტრი მეგობრებო, აგერ აქ მივაყენოთ, აქ მანქანა აგერ დერსკად, აგერ რამდენი აგერ თქვენ და იმდენი ლარიანი მომს ეხლა მე. აქ ხوار დავაყენოთ ჩვენი მანქანა ეხლა, თუ პარკინგზე დავაყენოთ ჩვეულებრივად. ნუ დავაყენოთ პარკინგზე ხა რა მიდის ჩვენი. ცენტრსაც მოდი ჯერ არ დაგათვალიარებინოთ, მერე მანქანებს რომ მოვიყვან, მერე შევხედოთ მაგ ყველაფერს. პროსტა ეხლა ამას უნდა დავაფაროთ სახურავი, ისევ რო რამე არ მოგპარო, მაგნიტოფონი არ მოგვაცალონ მანქანიდან, Bang & Olufsen-ის აუდიო სისტემა. წავედით ეხლა ტრაილერი, ეს Mercedes-ის ტრაილერი დამახვედრეს აქ და ეხლა ამით მოვიყვანთ ჩვენ ნემეებს, რა ქვია. ჩვენს Bentley-ებს. გააღე ბიჭო ტრაილერი. ძალიან კაი. ოპა, შევხვდით, წავიდა. როთა აქედან უნდა გავეჭრე ეხლა, თორე იქიდან კრუგის არტყმა მომიწევს ძალიან. თან იქ ვერც გავიყვან ბოლოში და ოკეი, ცოტა კი მივამტვრიე, მაგრამ როცა სხვა გზა არ არსებობდა. ნუ კაი ადგილას არის ეხლა ეს ცენტრი, ცუდ ადგილას ნამდვილად არ არის, მეგობრებო. წავიდეთ ეხლა აქ ცოტა ტრაილერს მივატონინგებ, თორე ძალიან ნელია. აი ძალიან ამით ვერ ავლი ვერანაირად საერთოდ extra paint wheels turbo ჩაუხოთ მოდი ტრაილერს. რატო დამიტაკა ეხლა ეს? რა გინდა ძმა რა, შარს ეძე თუ რა? ოპა, ეს შემთხვევით 5-მდე გავზარდი. ანუ ძალით არ მინდოდა. თავის მოუვიდე ეხლა ამას გაზრდა. Horsepower-ი და ყველაფერი დავამტვრიეთ რა, უბედურებაა ეს მართლა კაცო. დავაი, შევუხოთ ეხლა აქეთ. შეაჩერე, X5 რა იყო ბიჭო, მოგბეს და მანქანის წარება თუ რა დაგემართა. ეს ახლა ჩემი ბრალი არ ყოფილა რა მეგობრებო. დავაი, გავაჭერით. ესეც ესე, საიდან უნდა წავიდე ახლა პროსტა პორტის გზა არ ვიცი. მწვანე ზონას არ გავდივარ, ძალიან კაი, დავაი, გავაჭერით. გავაჭერით მეგობრებო, წავიდეთ ეხლა გზა და გზა ვილაპარაკოთ, გზა დიდია გასავლელი ჩვენი და ბიჭო მოგეთ რამდენი მანქანა გავიტანე, ცოტა ნელა უნდა ვიაროტო. მაგრამ ნელა სიარულიც არ გვაწყობს ეხლა, იმიტომ რომ ეპიზოდი გაიწერება ძალიან ეხლა მე რო პორტში მივალ, მერე იქ მანქანებს დავტვირთავ, მერე იქიდან რო წამოვალ კიდე და ამას გამოვივლი აქ. კაროჩე რა და ძალიან ცხელა მეგობრებო, აი ძალიან. დღეს მართლა მაგარი სიცხეა. სხვათა შორის ეხლა თქვენ უყურებთ ამ ვიდეოს პრემიერას, ესე რომ ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყეთ პრემიერის დროს, გადაწყვეტე რომ პრემიერებად გამიშვა წინ ჩემი ვიდეოები, რადგანაც არ რავი, წაადგა ცოტა, წაადგა, იმიტომ რომ პრემიერის დროს უყურებს ხალხი შედარებით. ოპა, ამას ლამის გადავუარეთ აქ. ოკეი, ჯობია ესე ვატაროთ, first person-ით.